2-3 წელიწადში, როცა ვადა მოდის საქართველოს პარლამენტში საფინანსო-საბიუჯეტო კომიტეტი, წევრებისგან არის ძირითადად კომისია, რომელიც შედგეს, რომელსაც ამტკიცებს ამ კომისიის წევრებს პარლამენტის სესია და შემდგომში ეს კომისია იწყებს მუშაობას, რომ შეირჩეს აუდიტორი, რომელიც ჩაატარებს ეროვნულ ბანკში აუდიტს. ეს ვადა ახლა მოვიდა, ამიტომ ხო, როგორი ამ კომისიის ხდომის წევრების შემადგენლობა დამტკიცდება, მუშაობის წესი შემუშავდება შემდგომში და შეირჩევა წლის მანამდე უკვე აუდიტორი, რომელიც ეროვნულ ბანკს გაუწევს აუდიტორო მომსახურებით. საქართველოს მოსახლეობისათვის უკვე 9 წელია გაუგებარი იყო, თუ რატომ არ ასრულებდა თავის დაპირებებს ნაციონალური მოძრაობა, რომელიც 8-9 წლის განმავლობაში ვერ შეძლო პენსიების გაზრდა და საარსებო მინიმუმამდე, რასაც ქართული ოცნება, დღევანდელი მთავრობა და პარლამენტი უკვე მომავალ წელს 2013 წელს შეასრულებს. ასევე მოსახლეობის დიდი ხანია გაუგებარი იყო, თუ რატომ არ ზრდიდა სოციალური დახმარების ნაციონალური მოძრაობა და თქვენ ნახავთ, რომ ამ ბიუჯეტში ბევრი ის ხარჯი, ათობით და ასობით მილიონობით ხარჯი, რომელიც იყრებოდა პირდაპირ მშობლის წყალში, ხარჯავდნენ ბიუროკრატიაზე, საკუთარ მოგზაურობებზე, გართობაზე და არამიზნობრივად, და რომელიც შინაარსზე არც მოსახლეობამ არ იცის და ჩვენც კი არ ვიცით, ჯერჯერობით შესაბამისი კომისიები და კომიტეტები ამაზე იმუშაობენ. ნახავთ, რომ აი ამის მაგივრად ჩვენ გავაურმაგებთ სოციალურ დახმარებებს მომავალი წლიდან. ასევე შესრულდება ის დაპირება, რაც იყო ჯანდაცვის საფაბულთაო დაზღვევასთან დაკავშირებით, რომელიც დაიწყება ამ პროგრამის შესრულება. ისევ კიდევ ერთხელ შეგახსენოთ, რომ ეს არის საპარლამენტო ციკლი და ყველა ეს დაპირება 4 წლიდან განსაზღვრული, მაგრამ ჩვენ არ ვაპირებთ ამის საფაბულთაო გადადებას. უკვე 2013 წლიდან ყველა ის მნიშვნელოვანი დაპირებები, რომელიც ქართულ მოსახლეობამ მისცა და გაზეთს ქართულ მოსახლეობამ უპასუხა ხმა მოუწია, ჩვენ დღეს ვარ თავობაში და პარლამენტში, შესაბამისად ყველა ეს დაპირება დაწყებული იქნება 2013 წლიდან. ეხლა ვისთვისაც ეს გაუგებარია, ჩვენთვის გაუგებარი იყო 9 წელი ისინი რას აკეთებდნენ საერთო თავობაში. ასევე იქნება ის 1 მილიარდიანი ფონდი, რომელიც შემოყოლებას დღეს მუშაობს სოფლის მეურნეობის მინისტრი. ეს ფონდი იქნება როგორც საერთაშორისო დახმარებების სხვადასხვა სახის შემონატანები, შეიძლება კერძო და ფიზიკური პირებისაც, და ამაზე იქნება ცალკე სხვათა მოხსენება და ამაზე მეტი ინფორმაცია მომოაშიგოთ, მაგრამ ფაქტია, რომ დღეს თუ რაიმე სეგურატისობა მიენიჭება, ეს ერთ-ერთი მოთავრესი იქნება სწორედ სოფლის მეურნეობის განვითარება, ისე რომ ადამიანები დასახლდნენ, სოფლად ადამიანებს ჰქონდათ სამუშაო და ნორმალური პირობები ცხოვრების და ასე ვთქვათ, მათ პრობლემები აღარ ექნებოდეთ, იმიტომ რომ ისინი სოფლის მეურნეობაში არიან დაკავებული. არა, კომიტეტებში განხილვა როდიდან და სტანდარტ დაკავშირებითაც თქვენ გადახედით პრეზიდენტის ნანახი გაქვს პრეზიდენტის ფონდიდან რა შეიხარჯება ფული? ნანახი გაქვთ ფირმის პრეზიდენტის ფონდიდან გაგებულებებით რა შეიხარჯება ფული? აი ეს 50 მილიონი ის არის მეორე ღია ინფორმაცია და შეგიძლიათ ნახოთ. ის ფული არის ნახევრად ისეთი, ნახევრად მთლიანად უდიდესი მნიშვნელობით არის არამიზნობრივი ხარჯები ვიღაც კერძო პირების ინტერესების დაკმაყოფილება და ამიტომაც შეამცირა. ეს იყო არამიზნობრივი.